ჩვენი სოფლის მიმართ. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან ბოლნისის მუნიციპალიტეტისთვის წელსაც 714,000 ლარია გამოყოფილი. მუნიციპალიტეტი პროექტების განსახორციელებლად 100%-იანი დაფინანსების ვალდებულებას იღებს. ჯამში კი მიმდინარე წელს აღნიშნული პროგრამის ფარგლებში 1,428,000 ლარი დაიხარჯება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დღეს ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერი სივრცითი ტერიტორიული მოწყობისა და ინფრასტრუქტურის სამსახურის ხელმძღვანელთან ერთად აკაურთის, ფოცხვერიანის, ძეძუნარიანისა და ძველი ქვეშის მოსახლეობას შეხვდა, სადაც მოისმინეს მათთვის საჭირო ინფრასტრუქტურული პრიორიტეტები. ძირითად მოთხოვნად კვლავ სასმელი წყალი, შიდა გზებისა და გარე განათებების მოწყობა რჩება. მოსახლეობასთან შეხვედრები COVID რეგულაციების სრული დაცვით ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში დავიწყეთ სოფლის მოსახლეობასთან შეხვედრები. მოსახლეობასთან ერთად გამოვყოფთ იმ საჭიროებებს, რაც თითოეული მოსახლის წინაშე დგას და ისი მოგვარების გზებს განვიხილავთ. წელს ამ პროგრამით არაერთ მნიშვნელოვან პროექტს განვახორციელებთ და მოხარულები ვართ, რომ მოსახლეობაც აქტიურად არის ჩართული. პანდემიიდან გამომდინარე მოსახლეობასთან შეხვედრები COVID რეგულაციების გათვალისწინებით მიმდინარეობს. ჩვენ უკვე აქტიურ ფაზაში გადავედით სოფლის პროგრამის მოქმედების. სოფლის კრებები დაიწყო, დღეს 4 სოფელში ქონდა შეხვედრა. პრიორიტეტად ამ სოფლებში დასახელდა შიდა გზის მოწყობა და გარე განათება. ეს ის პროექტებია, რომლებიც წინა წელსაა დაწყებული და საბოლოოდ დასრულდება. ასევე ჩვენ გავყვებით ყველა სოფლებში, ერთი თვის მანძილზე მოვივლით ყველა სოფელს და მოსახლეობასთან გვექნება ინდივიდუალური შეხვედრები. სოფლის პროგრამით წარმოდგენილი ობიექტების ნუსხაში მთავარი პრიორიტეტები მინიჭებული აქვს სასმელ წყალს, სარწყავ წყალს და შიდა გზების ინფრასტრუქტურას. სოფლის პროგრამასთან დაკავშირებით დღეს დიდი მოთხოვნა იყო არსებული გზების რეაბილიტაციის საკითხზე და გარე განათებაზე იყო საუბარი და იყო სოფლის სასმელი წყლის მომარაგების საკითხთან დაკავშირებით.